საერთაშორისო ბრენდ კარფურს სასამართლოში უკვე 8 კომპანია უჩივის და ვისაგანი ყველა შემთხვევაში თითქმის იდენტურია. საერთაშორისო ბრენდი ქართულ მწარმოებელ და დისტრიბუტორ კომპანიებს სამართლებრივი საფუძვლის გარეშე საკმაოდ სოლიდურ თანხებს აჭრის და სხვადასხვა დაუსაბუთებელი მიზეზით ასანაზღაურებელ თანხებს უკან არ უბრუნებს. 87000-ის პროდუქცია გვაქვს შენატანი. 87000-დან ჩარეცხული აქვს 40000. Compania Aliaskas Carrefour-მა კუთრული თანხა იმ მიზეზით არ გადაუხადა, რომ ხარეებს შორის თანამშრომლობის ვადის ამოწურვის მიუხედავად, ახალი მარკეტის გახსნის დროს ავტომატურად ქსელში მორიგი დაშვებისთვის თანხა დააკისრა და მიწოდებული პროდუქციის ასანაზღაურებელი თანხის ნახევარიც არ გადაუხადა. 47000. Ну, ჰაერშია. ჰაერშია, ფაქტიურად ჰაერშია, იქიდან გამომდინარე, რომ ну, იქ თავიდან შესული საფასური გადავიხადეთ, რა თქმა უნდა. Mara, amat როგორც ჩანს, ჩვენ 2016 წელს უკვე აღარ გვითანამშრომლია ამათთან და ამათ როგორც ჩანს 2016 წელსაც ჩამოგვაჭრეს წინასწარ. Mara ეს ცხადად ჩანს, რომ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზეც და აბსოლუტურად ყველაფერზე, რომ ჩვენ ერთი ზედნადებიც არ გვაქვს გაწერილი მათთან. Რეალურად კომპანია გაკოტრდა. ინვესტორებმა დატოვეს საქართველო და წავიდნენ. Carrefour-ის წინააღმდეგ სასამართლოში შესულ სარჩელებს უახლოეს მომავალში Aliaskas სარჩელიც დაემატება. Ამ დროისთვის საერთაშორისო ბრენდის წინააღმდეგ დავა უკვე დაწყებული აქვს 8 ქართულ კომპანიას. Ნარსობრივად 4-ვე კომპანიის кейსი დაახლოებით იდენტურია და საუბარი მიდის ესე იგი შესვლის საფასურებზე და დაუსაბუთებელი მარკეტინგული მომსახურების ღირებულებებზე, რომლის უკანაც უბრალოდ გაუგებარია შემთხვევებში რა მომსახურება დგას. Ანუ შესვლის საფასურებთან დაკავშირებით ბევრი ვისაუბრეთ უკვე და უბრალოდ არ აქვს კარფურს უფლება, რომ შესვლის საფასური ასეთი ფორმით მოითხოვოს დისტრიბუტორებისგან, ხოლო მარკეტინგულ მომსახურებაზე კარფურმა უბრალოდ უნდა დაამტკიცოს, რომ რამე მომსახურება გაუწია სადისტრიბუციო კომპანიას. Ჩვენ შემთხვევაში მსგავს მომსახურებას უბრალოდ ადგილი არ ქონია, აქედან გამომდინარე კარფური ფიზიკურად ვერ მოახერხებს თავის მოთხოვნის საფუძვლიანობის დასაბუთებას. Როგორც ირკვევა, კარფური კომპანიებთან შეთანხმების გარეშე ყოველ გახსნილ მაღაზიაზე მხოლოდ შესვლის გადასახადის დაკისრების პრაქტიკას არ იყენებს. Კომპანიებს მათ შორის ეგრეთ წოდებული მარკეტინგული გადასახადის გადახდაც უწევთ, ისე რომ კარფურთან თავდაპირველად დადებული ხელშეკრულება მსგავს სახდელს არ ითვალისწინებდა. Ერთ-ერთ პუნქტში ინგლისურ ენაზე ჩამომატენ, რომ მარკეტინგული ბიუჯეტი, რომელიც წინა წელიწადს 6.5% დაგვედვენ, მინიმუმ 78000 ლარი თუ არ ექნა, მინიმალური უნდა ყოფილიყო 78000 ლარი. Холод ინგლისურ ვარიანტში ქართულში ეს პუნქტი საერთოდ გამოტოვებულია. Როდესაც წელი დამთავრდა იანვარში, სიუპრეზის სახით მივიღეთ, რომ თურმე ეს მარკეტინგული ბიუჯეტი, რომელიც ვერ გავხარჯეთ, უნდა გადაგვეხადა კარფურისთვის. 17-15000 ლარი 15-დან 16000 ლარამდე და პლუს კიდევ ერთი ბათუმში ახალგაზრდული მაღაზიის 5000 ლარი პლუს დღეგე, რომელშიც მხოლოდ ერთხელ შევიტანეთ პროდუქცია და ისიც შეცდომით. Და იმ დღესვე დაურეკეთ, შეუთანხმდით და უკან გამოვიტანეთ ეს პროდუქცია. Ანუ საბოლოო ჯამში 21000 ლარი ფაქტურად წაგვარდა. Კომპანია სანდომის მხრიდან კარფურის წინააღმდეგ დაწყებული დავის ერთ-ერთი მიზეზი სწორედ დაკისრებული გაურკვეველი მარკეტინგული გადასახადია და ორენოვანი ხელშეკრულება, რომლის მუხლები კარფურის სასარგებლოდ შინაარსობრივად განსხვავებული ინტერპრეტირების შესაძლებლობას იძლევა. Როდესაც კარფურთან თავი პირველად მოლაპარაკებებს ვაწარმოებდით, ცალსახად იყო განხილული ასეთი თემა. თანხას გადავიხდით მხოლოდ იმ მაღაზიაში, სადაც ჩვენ ვისურვებდით შესვლას. Როგორ შეიძლება ყველა მაღაზიაში, კარფურის ყველა მაღაზიაში გადაიხადო 3000 ლარს პლუს დღეგე, როცა ის წლის განმავლობაში ვერ ივაჭრებ 3000 ლარს. Თავში როდესაც ვიხდით, მქონდა მარტო შესვლის ღირებულება და არ მქონდა ის მარკეტინგული გადასახადი, რომელიც მეორე წელიწადს დაგვაკისრა. Ეხლა ყველაფერს ერთად გვახდიებს. Რეალურად კარფური აკეთებს ასეთ რაღაცას. Ჩვენ თანხას, ჩვენ დაუკითხავთ, უნდა მოგცემს, უნდა არ მოგცემს. Ეს არის მისი ერთპიროვნული გადასაწყვეტი, არანაირი კანონი ჩვენ წარმოებლებს არ გვეცავს. Სამართლიანი ვაჭრობის კანონმდებლობის არსებობის საჭიროება დაინახა ბაზრის მონიტორინგისას კონკურენციის სააგენტომაც, რომელმაც საკანონმდებლო ორგანოს სასალო ბაზრის სუსტი მოთამაშეების ინტერესების დამცავი საკანონმდებლო ნორმის შემოღების რეკომენდაცია მისცა. Მას შემდეგ, რაც ბაზარზე არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით საქმის კურსშია დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტი, არ არის გამორიცხული საკანონმდებლო ორგანოში ქართულ მწარმოებლებთან ერთად კარფურის წარმომადგენლებიც დაიბარონ. Distributor-ta asociacia, shevqtit es problema vitsit, autsivat
ხდებით, მეორე მხარესაც შესაბამისად, ჩვენი კომიტეტის ფარგლებში, სადაც შეიძლება რომ უნდა ვიყო ძალიან ფრთხილად პირველ რიგში ასეთ procesii chartuistuist chartuistcan imitom rom es aris faktobrivat ar unda moxtes biznes urtiertobas chesla sva danarche shetkovashi ik sadats nakhavt ro chveni komitetis chartuloba mnishnelovania da autsebelia imistvis ro procesi daregulirdes da jansakh biznes garemoshi ga tsarimartos autsebot khar sheuchqobt shesabamis garemosh sheknas samtsukharot karpuri ise uarsambobs kartveli mtsarmoeblebis braldebebs upasukhos isini arts distributorta biznes asotsiatsiis mimartvas gamokhmaurebian სადაც ასოციაცია მზაობას გამოთქვამს კარფურის თანხმობის შემთხვევაში რიგ კომპანიებზე მის მიერ მოთხოვნილი თანხები, პროცენტები, კონტრაქტში არსებული კაბალური პირობები გაასაჯაროვოს, რაც საზოგადოებას მისცემს საშუალებას ნათლად დაინახონ თუ რა გავლენას ახდენს დაწესებული გადასახადები და გაჩერებული თანხები პროდუქტების ღირებულებაზე.